ქმარსა და ცოლს ოჯახში მათი მდგომარეობის მიხედვით ქორწინებით დაკისრებულ საერთო მოვალეობათა გარდა აკისრიათ ცალკ-ცალკე თავ-თავისი განსაკუთრებული მოვალეობები. ესე იგი, ჩვენ ხო ერთიანად ვთქვით, რომ ერთგულება, სიყვარული, რომ ისინი ამთავრებენ თავის ოჯახში უკეთ ცხოვრებას, განეშოროს დედასა და მამასა და შეუღლდეს ცოლს და ქმარზე არის. ასევე განეშოროს დედასა და მამას და შეუღდეს ცოლთან. მოკლედ ორივეს იწყებენ ახალ ასეთი ჭიდრო გაერთიან ურთიერთობა არ არსებობს მეორე დედამიწის ზურგზე, ანუ ყველაზე უფრო ახლო ურთიერთობა რაც კი არსებობს. მაგრამ იმ ყველაფრისა რაც ჩამოუთვალეთ წინაზე ხო თქვით მეუღლეების ურთიერთვალდებულებები, ამის გარდა ცალკე კიდე აკისრია ცალკე ვალდებულებები, მოვალეობები ქმარს, ცალკე აკისრია ცოლს. აი ამას განგვიმარტავენ წმინდა იოანე ოქროპირი ამ შემთხვევაში, წმინდა მამები. წმინდა წერილის მიხედვით ქმარი ცოლისა და ოჯახის თავია. აი ახლა გამახსენდა ამაზე პატრიარქმა ერთ-ერთ ეპისტოლეში დაწერა, ატეხეს ერთი ამბავი. თითქოს ქალებმა მიიღეს, რომ ჩვენ დავიჩაგრეთო და ჩვენ თანაბარი მოვალეობები გვაქვს ჩვენ. ახლა ეს ღმერთმა დაადგინა, კაცო, პატრიარქმა კი არ მოიგონა. და ნახეთ რატო. რატო დაადგინა თავი. აი ასე წერია პირდაპირ. ცოლნი თვისთა ქმართა დაემორჩილენით, ვითარცა უფალსა. როგორც უფალსო, ისე დაემორჩილენი ქმარსო. ну мართლა წერია რომ ესე იგი რამე თუ ქმარი არს თავი ცოლისა, ანუ ხელმძღვანელი მართველი უნდა იყოს ქმარიო, ეს დადგენილი, ვითარცა ქრისტე თავარს ეკლესიის. როგორც იესო ქრისტე არის თავი ეკლესიისა, ასე ოჯახის თავი არის მამაკაც ქმარი. ქმართა გიყვარდეთ ცოლნითვისნი, ვითარცა ქრისტე მან შეიყვარა ეკლესიაი და თავითვის იმისცა მისთვის. ეხლა უყურე, ქმარს კი დაუდო გიყვარდესო როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესიაო. როგორ შეიყვარა ის მიშეკითხა, თავი დასდო მისთვის, სიცოცხლე გაწირა, ანუ აი უზენაესაც შეიყვარა, აი ესე უნდა გიყვარდეს და მერე უნდა იყო თავი. ეხლა შენ მეორეს რო არასრულებ და მარტო რო გინდა გემორჩილებოდეს, ესე კი არ სრულდება ეს კანონი. კანონი სრულდება, შენ რა გევალება ის უნდა გააკეთო. აი ვალდებულება მოვალეობაც ეგ არის. მე რო დამეკისრა ხო რო მიყვარდეს, მე უნდა ამით მივხედო მიყვარდეს. და ის რო ჩემს სიყვარულს დაინახავს, მერე გახდება მორჩილი. მე ასე უნდა მიუ. ესე კი არ არის. ქალებმა იციან, ჯერ უყვარდე და მერე დავემორჩილები. ანუ იმან დაიწყოს ჯერ სიყვარული. ან კაცმა იცის, დამემორჩილოს თუ შევიყვარებ. რატომ ლანძღაო? არ მემორჩილება და იმიტომ. ჯერ შენ იწყებს სიყვარულით, აი ნახეთ ახლა ჩვენ ასე ვიცით, რომ იქიდან გვინდა რომ დაიწყოს საპასუხის. საპასუხომ გვინდა რომ დაიწყოს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ დავიწყოთ. და სწორი კი ასეა. მე თუ მინდა შევცვალო სიტუაცია, დავატკბო. მე რაც მევალება ის უნდა გავაკეთო და დანარჩენ სასწაულს ღმერთი მოახდენს. აი ესეა სწორი. უფალმა ცოლქმარ შესთავაზა ურთიერთ სიყვარული და ზრუნვა, როგორც მათი ბედნიერების საფუძველი და თითოეულს განუჩინა მისი შესაფერისი სფერო. ქმარს მეთაურობა და ზრუნვა, ცოლს მორჩილება. ამ მორჩილების დაწესება არ ნიშნავს, რომ ცოლი ქმარზე დაბლადგას თავისი ზნეობრივი ან პირადი ღირსებით. ეს ამას არ ნიშნავს. აი რას ნიშნავს, ეხლა იქნება აღწერილი. ამ თვალსაზრისით მამაკაცებით და დედაკაცებით თანასწორნი არიან. ანუ რა თვალსაზრისით? ზნეობრივი და პირადი ღირსებით. თანაბარი. არ შეიძლება ოჯახში ორი უფროსი იყოს. აი ამიტომ არის. უფროსი ერთი უნდა იყოს.
სადაც მრავალთავიანობა, იქ უთავობა. აი, ორივე რო იყოს მართველი, უთავობა იქნება. ანუ წინ ვერ წავა ოჯახი. სადაც თანასწორობა, იქ არ შეიძლება იყოს მშვიდობა. ეხა იოანე ოქროპირი წერს ამას. ხალხის მმართველობისას ყველა მბრძანებელია და აუცილებელია ერთი ხელმძღვანელობა. აი, სიტყვაზე ომის დროს თუ ერთი ხელმძღვანელი არ აყავს ფრონტს, ეს ცნობილია ყველასთვის, რომ აუცილებელია დირექტორი ერთი უნდა იყოს სკოლაში. როგორც ვიღაცა დირექტორივით უფლებებს ჩაიგდებს, ის იწავა საქმე უკან. მოკლედ, ეს ახლა წმინდა მამის ჰარი ჰარალოზე ნათქვამი არ არის, ეს გამოცდილება, პრაქტიკა მსოფლიოსთვის ცნობილი გამოთქმებია. ქმარს ისე უნდა უყვარდეს თავისი ცოლი, როგორც ქრისტე მან შეიყვარა ეკლესიაი და თავითვის მისცა მისთვის. ესე იგი, ახლა მოდი, სიყვარული უნდა იყოს არა იმდენად ცოლის გამო, რამდენადაც უფლისადმი მორჩილების გამო. აი, ამან ის კი არ უნდა თქვას, რომ აი, ჩემი ცოლია ასეთი და იმიტომ იყვარს, რომ აი კარგი და რაღა. არა, ეს დაადგინა უფალმა და უნდა მორჩილებით მიიღო. ანუ ნახე რა საოცრებია. ჩვენთან რატომღაც ხალხს ისე გონია, რომ სიყვარული ქალის საქმეა. ანუ ქალი უპირატესია. ანუ ქალი აკურთხა, არა ხალხო. ნახეთ, აკურთხა კაცი სიყვარულში. ამიტომ შენ გევალება გიყვარდეს თავგანწირულად, როგორ იცი, გაგიჟებით, ცამდე და ცის მაღლაც კი სასუფევლი. გახსოვთ, ჩვენ ერთგან ქონდა, მე შენ მიყვარხარს, ნიშნავს შენ არასდროს არ დასულდები და შენ უკვდავე. ანუ მარადიულობისთვის, თორე მიწიური გაგება არაფერ ისეთ სასიკეთოს არ მოგიტანს. განაორნა გიყვარდეს, მარა ესეც მიწიერადაც უნდა გიყვარდეს და არა მიწიერად უნდა გიყვარდეს და იმის იქით არაფერი. მოკლედ, ესე იგი, დავადგინეთ ჩვენ, რომ კაცს ევალება სიყვარული. ეხლა მოდი ვთქვათ, რა სიყვარული? ჯო ის სიყვარული, რომ ქალი, ესეთი ცნობილი გამოთქმა, წვრილმანებით ბედნიერდება. კაც წვრილმანები არ აბედნიერებს. დიდი რაღაცები უნდა, გადატრიალებები უნდა. ხო და რა არის წვრილმანებით ბედნიერება? წვრილმანებით ბედნიერება არის, რომ ეტყვი უბრალო დღეს, აი ყოველ დღე რამდენჯერმე, რა ლამაზი ხარ ჩემო საყვარელი, რა ბედნიერი ვარ, რომ შენ ჩემი ცოლი ხარ. აი ესეთი ლამაზი არსება რო ხარ, ესეთი განსაკუთრებული რო ხარ, ესეთი მშვენიერი რო ხარ, შენ გაქვს ყველაზე კაი ხასიათები, რა ლამაზი თვალები გაქვს, ან მოხიბლული ხარ რა. სულ უნდა დაგქონდეს იები, რომ სიყვარული აიხსნო, ახალახალ ლექსებს უნდა სწავლობდე და უკითხავდე და ამას ნიშნავს, რომ გიყვარდეს. თორე ერთხელ რო უთხარი ერთმა ჩემმა მეგობარმა, რა მითხა, იცი, ესე იგი, მოუთხოვეთ, რომ აუხსენი სიყვარული შენს მეუღლესო. არა, გაუჭირდა ამას რა, არა არა, ბიჭო, ან ყველავე მიდი მიდი და კაი თქვა, დაუწყნალი თავა დაწყნა, ასე აუხსნა. გახსოვსო, როცაო მეო პირველად გითხარი, რომ მიყვარხარო? კიო, მახსოვსო. ხო დაო, მას შემდეგ არაფერი არ შეცვლილაო. ასე აუხსნა. ანუ ესე იგი, ხო, ყველაფერი გააკეთა, რომ აღარ ეთქვა ხელახლა, რომ მიყვარხარო. იმდენად გაუჭირდა. ეს არ არის ადვილი. ამ დროს კურთხევაა პირდაპირ. კი, ანუ გაგიჭირდეს, დღეში 10 ჯერ უნდა აუხსნა სიყვარული და მანვალე უნდა უთხრა მიყვარხარ, წაიყო, ანუ ყველაფერი უნდა გააკეთო. ეს არის კურთხევის შესრულება. და შენ თუ ამას არ აკეთებ და მარტო დამემორჩილებ და მეუფროსი ვარ და ესე იგი არ ყვევ კანონებს და ვერც ვერაფერს ვერ მიიღებ სათანადოს. მერე ქალებზე, მორჩილებაზე მერე ისაუბრებ. დღეს კაცების ჯერია, კაცების მოვალეობების და აი გულადი ანდრია მოვიდა მაინც, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მაინც გულადად მოვიდა და ძალიან აინტერესებს ახლა. ესე იგი, ანდრია, ასეთი რამე დაიმახსოვრე. ცოლსაც და ქმარსაც
ვალდებულებები აქვთ. Გარდა იმ საერთო ვალდებულებებისა, რაც გააჩნიათ, აქვთ კიდე კონკრეტული ვალდებულება ერთმანეთის წინაშე და ღმერთის წინაშე. Პირველი, ჩვენ რა განვიხილეთ? დღეს ქმარი არის დღის წესრიგში. ქმრის ვალდებულებები რა არის? Და აი ვალდებულებებში ნახე რა წერია, სახარების ადგილი წავიკითხეთ, სადაც პირდაპირ წერია, რომ კაცზე ვალება უყვარდეს თავისი ცოლი. პირდაპირ ესეთ კურთხევაა. Და თან, როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესია, აი ესე უყვარდეს. Და ჩვენ განმარტეთ, რომ როგორ შეიყვარა, თავი დასდო ეკლესიისთვის, სიცოცხლე გაწირა, ეწამა და დაითმინა, შეურაცხყოფა და ყველაფერი, ოღონ ამით დაარსა და ამით უკვდაუყო ეკლესიის ძალა და ყველაფერი. ხო, ქალს კი ბარემ ვიტყვით, რომ დაუდგინა მორჩილება. მორჩილებდე, იმიტომ იყოს თავი ოჯახის კაცი, როგორც ეკლესიის თავი არის ქრისტე და ემორჩილე მას. ანუ ქალის საიდუმლო მორჩილებაშია, კაცის საიდუმლო სიყვარულში. ეხლა უკვე დუტამ გაიგო, რა საიდუმლო გასაღებია, როგორ შექმნა წმინდა ოჯახი სიყვარული კაცისთვის. დუტამ ეს დაიმახსოვრა რა, იმიტომ რომ კაცი არის. ჩვენ ამ დროს რას ვაკეთებთ? პირიქით ვიმახსოვრებთ. აი მაგალითად, ეხლა გონიერი რო არ იყოს, თუტა დაიმახსოვრა, რომ ქალი უნდა იყოს მორჩილი და აბა ხო იცი, ეტყვის ეხლავე, კურთხევაა, რომ შენ უნდა იყო მორჩილი. განათავის დაიმახსოვრა და შენ იმას კი არ უნდა შეახსენო, ეგრე კი არ გაკურთხა ღმერთმა. შენ შენი უნდა შეასრულო და სასწაულს ღმერთი მოახდენს. იგივე ქალი, ქალმა ის კი არ უნდა დაიმახსოვროს, აი სიყვარული, სიყვარული, მოდი ეხლა მომთხოვე, ყოველდღე მოითხოვე, აბა ეს მინდა, ის მინდა, ის მინდა, ის მინდა. ეგ არ არის სიყვარული? შენ სხვა რამე დაგიდგინე. შენ იყავი მორჩილი, სასწაულს ღმერთი მოახდენს. ხო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეს ოქრულად უნდა ხდებოდეს, სამხრულად ამდენიც უნდა გააკეთო, არაფერი არ გამო. მაგრამ საიდუმლოს ღმერთი მოახდენს. ჩვენ რა შეგვიძლია? ჩვენი მცდელობა იწირება. შენ ეცადე, რომ გიყვარდეს. დანარჩენი ღმერთის მადლით მოხდება ყველაფერი. ახლა უყურეთ წმინდა თეოფანე დაყუდებული ეს დალოცვილი წმინდა მამა. ცოლი მეგობრად ყავდეს და ძლიერი სიყვარულით აიძულე გემორჩილებოდეს. აი იმდენად ძლიერად გიყვარდეს, აი გაგიჟებით, რომ სულ ამაზე ფიქრობდე, როგორ გააბედნიერო, რომ ის ბედნიერად გემორჩილებოდეს. სხვა გზა არ დაუტო ისეთ სიყვარულში ამყოფი. აი წარმოიდგინე ახლა ცოლის გასაბედნიერებრად, რომ გეგმაო რა, ამაცა დილიდანვე ჩემო საყვარელო რო ეუნები, რითი შემიძლია გაგაბედნიერო? მე რაღაც აი სად გინდა გავისეინოთ, როგორ გინდა დღევანდელ და სულ გზაში რო მე შენ მიყვარ, ახ ლექს წაგიკითხა, ყვავილებს მოგართმევ, რაღაც როგორ შეიძლება 1%-იც არ არსებობს, რომ ამ ქალს არ გაუჩნდეს სურვილი მორჩილების? ეს ბუნებრივად უნდა მოხდეს. როცა შენ სათანადო სიმაღლეზე ხარ, შენი სიყვარული, ის ბუნებრივად ხდება შენი მორჩილი. ეხლა ქალი, ქმარი ცოლს თავის ყველა საქმეში უნდა მიიჩნევდეს პირველ, უმთავრეს და უწრფელეს შემწედ და მრჩევლად. ზოგმა იცის, ბიზნეს საქმეში არ ჩაახედებენ, რა ქალის საქმეა, არ არის ცოლი. რა ასქვია, შეიძლება არ ვერ ერკვეოდეს ცოლი ბიზნესში, მაგრამ ის ცოლია, ის სხვანაირად გიცნობს, კაცო, ის სხვანაირ რჩევას მოქცევს. თან ყველაზე მთავარი, დაახლოვდებით ერთმანეთთან, მეგობრები გახდებით. აბა სადაც ერთმანეთს საიდუმლოებებს არანდობენ, რა ურთიერთობაზეა ლაპარაკი? უნდა ზრუნავდეს ცოლის გონებრივი და ზნეობრივი სრულყოფისათვის. აი სიტყვაზე, ვერ არის ხო ისეთი გონიერი? მერე რა, ზოგი არის, ზოგი ეგ არაფერს არ უშლის. ამიტომ ნახე რა გევალებაო, ნახე რა წერია: შემწყნარებლობისათვის და მოთმინებით განწმენდის ცუდისგან. რომ ესე იგი, მოთმინებით და შემწყნარებლობით გაწმინდო შენი მეუღლე ცუდისგან, ანუ ეს სუსტი თვისება გაუძლიერო, დაეხმარო და დანერგო კარგი. ესე კი არა, რომ აბა მოდი აქ, ეს არის, ეს რა გაგიკეთებია, ეს რა უგემური საჭმელია, ეს რანაირად ალაგებს სახლს? ესე კი არა,
დაეხმარო ამაში. დაეხმარო რაღაცა თკმილად ისე ისე, რომ ვერც კი გაიგოს, რომ შენი დახმარებით გამოასწორა. თუ ასე კი არა, უსაყვედურო, საყვედურით დაივით. ხო, ხოლო ის, რაც გამოუსწორებ, ეხა სიტყვაზე კი სუსტია, ეხლა ძალად ხო ვერ იმას იზავს, ხო? არ შეუძლია სიტყვაზე. ხო და თუ გამოუსწორებელიაო სხეულსა თუ ხასიათში, სულგძელად და პატიოსნად მოითმინოს. აი, სიტყვაზე ვერ არის ისეთი ყოჩარა, ზოგი ქალი არის, ეხლა მაგალითად 20 კაცის უფრას ისეგაში ერთსა დაждდება და აი სიყვარული და ბედნიერებით აკეთებს და მე დაждდება კიდეც და იქეიფებს მაგრამ და ღვინოსაც დალევს და მე აალაგებს ყველა არის რა მე მაგალითად 1-2 ვიცნობ ასეც აი ცეცხლი გასდის რა ერთ ჩემი მეგობრის მეუღლეს ნაპერწკალაც კი შეარქვეს გურული ქალი კახელების ძალია და მთელი კახეთი ეგეთი ადამიანი არ გვინახავს ორი ხელით წვავს ბადრიჯანს ორი ხელით როგორ არის მეთქი და მე ჩემი თვალით ვნახე რა აი ესე რა შეეძლო რა ტყობა ბავშვობიდან ვერ ვაკეთებდა ორი ტაფაში იწვებოდა ქელეხის უფრა თუ რაღაცაა ხო და აი ესე ორ ტაფას ჭიდებდა ორივე აკრავდა და ბადრიჯანი თვითონ ტრიალდებოდა ეს რო კახელება დაინახეს აი ესე დარჩნენ რა ხო და იმას ვერ დაღლი ამ გოგოს ისე ბედნიერად ტრიალებს არა ახლა მე შე რო ასეთი ყოჩაღი არ შეკვდა კაცო ამის გამო კი არნა და ანგრი ოჯახი და გინა თუ არა ისწავლე და ისწავლე ტვინი კი არ შეუჭამო ის ძილოს არ გამოდის იღლება და რაქნას ამიტომ ის უნდა მიიღო გაგებით მოთმინებით და შემწყნარებლობ შემწყნარებული რა არის შენ თავს უნდა უთხრა კაცო ამას არ შეუძლია ესე და მოდი მე მივეხმარები ან აი დავახმარები ვიღაცას ან რაღაცა შეუთანხმდები რაღაცა ხო და ამაზე აღარ გაუბრაზდები ამას მივიღებ რომ ეს მეც ხო არა ვარ სრულყოფილი, მე ჩემი ნაკლი მაქვს. იმას თავისი აქვს. ეს უნდა ჩვენ ერთმანეთი შევავსოთ. მოკლედ ჯერო, ახე რა უწერია წმინდა მამას? ჯერ ეცადეო რომ დანერგოო მასში. იქნებ აქ. იქნება შეითვისოს. მაგრამ თუ გამოუსწორებელი, ანუ ვერასწორებს ამ ნაკს რაღაცას, მაშინ სულგძელად და პატიოსნად მოითმინეო. ეხლა გრიგოლ ღვთისმეტყველი. უდიდესი წმინდა მამა, რასაც ვერ გამოასწორებ იგივეს გვეუბნება, მოთმინებით უდრტვინველად უნდა აიტანო. რისი შეცვლა შესაძლებელია? შეცვალო, დაარიგო, დაითანხმო, მოთმინებითა და სიმშვიდით თანდათან გამოასწორო ცოლის სისუსტეები და მიიჯაჭვო არაშიშითა და მუქარით. როგორც დღეს იციან არამედ სიყვარულით უდიდესი ზრუნვითა და მეგობრობით ამაზე მტკიცე კავშირი არ არსებობს აჰა აი წმინდა მამა ამაზე დიდი კავშირი ამაზე დიდი ერთობა არ არსებობს ხო და მიიჯაჭო არა შიშითა და მუქარით კი არნა მიაღწიო ამას სიყვარულით ზრუნვით მეგობრობით ჩახუტებით მოფერებით აი ამით ქრისტიანს არ შეხფერი ცოლთან ურთიერთობაში უხეშობა, ლანძღვა, კიცხვა, გინება, ცემა. მსახური ზოგჯერ შეიძლება შიშით დაიმორჩილო. აი ახლა უყურე მსახური რაზე არის ლაპარაკი. თქვათ რაღაცა დირექტორი ხარ ხო სკოლა ავიღოთ. ხო და ერთხელ გააცინა, ორჯერ გააცინა და შეიძლება რაღაცნაირად ისე დავაშინო რომ აღარ გააცინო, თორე გაგრიცხავ ხო? დავემუქრე ხო? და იმან აღარ გააცდინოს. ანუ გამოასწორე. ანუ სიმკაცრით გამოასწორე, დავაშინე რაღაცა. შეიძლება მართლაც, ხო? მაგრამ უყურე ახლა თუმცა დიდი ხნით ვერაო. უმალვე გადახტება და გაიქცევაო. ხოლო ცხოვრების თანამოაზრე შვილების დედა, ყველა სიხარულის მიზეზი შიშით და მუქარით კი არ უნდა მიიჯაჭო არამედ სიყვარულითა და კეთილ განწყობით ამას წმინდა იოანე ოქროპირი გვეუბნება ჩვენ ესე იგი აი ნახეთ როცა უფროსი არ მომწონს წამოვალ რა იქიდან საერთოდ მაგრამ ცოლი სანწაო გეუბნება ცოლი უკვე შენია მორჩა ამიტომ ის მეთოდი
იქ უფროსი რო ხარ და იფსინკად აქ არ გასჭრისო გეუბნებ. აქ უფრო ხო აი ნახეთ ბოლოს კარგად თავდება. როცა ცოლი ქრის წინაშე შიშით სახცახებს რაღაც ოქმრობაო. რა სიამოვნება უნდა მიიღოს ქმარმა, როცა ცოლთან ცხოვრობს არა როგორც თავისუფალ პიროვნებას და ნაიმე რო ვიტყვი ხოლმე ლაღიროა, ლამაზიროა, ბუნებრივია. არამედ როგორც მხევალთან, მხევალი არის მონა რა. აი მონამ რა სიამოვნება უნდა მოგანიჭოს. რაც აქ ისეთ ჩამქრალი და მომსპარი აქ. საათაშორის წინაზე თქვი რა ზოგიერთმა კაცმა რო ვერ წოდება მის სულიერ სიმაღლეს ქალს, ანუ კაცის სულიერი სიმაღლე რო დაბლა არის, ვერ იტანს იმის სილამაზის წარმოჩენას, მის ნიჭს, იმის ასე სითამამეს და სილახეს, მოდი ესე ვთქვათ. ხო და ყველაფერს უსპობს რა, თვითონ ვერ წოდება სიმაღლით და უსპობს და აუკრძალავს სიმღერას, ცეკვას, გაღიმებას, გაცინებას, დამალავს, ყველაფერს წაართმევს და ასეთი რო მონასავით გახდისო, ხო? მონასავით და მონამ რაღა სიამოვნება უნდა მოგანიჭოს. ის როგორღა გეყვარება მე. იმან როგორღა უნდა მოეფერო, როგორღა უნდა წაუკითხო ლექსი, როგორღა უნდა აუხსნა სიყვარული, ხო ამაზია ლაპა. აი ყველაფერი ირღვევაო. ნუ მეატოვებ ცოლს ღმერთის შიშის, ღმერთის შულისადმი პატივისცემის გამო. ესე იგი, აი დაიმახსოვრეო, რომ შენ თავს შთააგონეო, რომ ღმერთის ჯული, ღმერთის შიში გიკრძალავს, რომ განშორდე მეუღლეს. იმიტომ კი არა, რომ თქვათ არა არ გავშორე, აი იმიტომ რომ ღმერთი გიკრძალავს ამას და ღმერთის კურთხევა უნდა შეასრულო, ღმერთის მორჩილება ამაში ჩადებული. ანუ უზენაესის პასუხისმგებლობა გქონდესო რა, რომელიც კრძალავს მის გაგდებას. აი რაც უნდა დიდი იყოს მანკიერებები და ნაკლოვანებები, ანუ ნაკლი ყველასა აქვს, მაგრამ რაც არ უნდა დიდი გქონდესო ეს ნაკლი, ამის გამო გაშორება არ არის წორეო გეუბნება. ჩვენ თქვით ადრეც და გავიმეორებ, ერთადერთ შემთხვევაში როცა ღალატი არის, როცა გიღალატებს, მაგ დროს უკვე გეძლევა სრული თავისუფლება გაშორდე. და მეორე შემთხვევა შეიძლება კიდე უფრო მნიშვნელოვანი და უფრო არსებითია, როცა გმობს ღმერთს და შენს გმობისკენ მოგიწოდებს. შენ კი იცი რომ აქ დროებით ახარ და თუ დაუჯერებ რა გამოდის, მარადიულს კარგავ. ანუ შენ თვითონ ხელს აჭერ ჯოჯოხეთში წასვლაზე. ხო და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არეგების არანაირი მორჩილება პირიქით. ანუ ეს რას ნიშნავს, იცი რომ ღმერთი ყოველთვის ყველაზე მეტად უნდა გუყვარდეს რა, ჯერ უფალი და მერე სხვა. თუ მოთმინებით აიტან ყოველივეს, მუდამ დაარიგებ, შეაგონებ მას გულის ტკივილით, თანაგრძნობით, ილოცებ მისთვის, ასწავლე ღვთის შიშს, მაშინ შენს გამოუთქმელ ჯილდოს მიიღებ ღმრთისაგან. ხოლო ჯილდოზე ადრე უდიდეს სარგებელს, რადგან ცოლი შენი მცდელობით მორჩილი გახდება. აი თუ ფაქიზად და რბილად მიუდგები როგორც საღვთო დიდ საქმეს, იქაც მიიღებ შეწევნასო უფლის კარზეო და აქაც დედამიწაზეც მიიღებო ჯილდოს, რომ შენი ცოლი უკეთესი გახდებაო, თვისებები გამოუსწორდებაო. თავად კი მასთან ურთიერთობაში დიდ სიმშვიდეს მიეჩვევიო. ეს ეფრე მასური გვეუბნება ამ დაებრივ სიტყვას. ამრიგად სიყვარული ქმრების საქმეა, აი კიდევ ერთხელ ნახე, აი პირდაპირ გვაკურთხებს. ჩვენი საქმეა კაცების საქმე სიყვარული, ორჩი. მთელი დღე ქმარი უნდა ფიქრობდეს, აბა როგორ აუხსნას სიყვარული, როგორ გააბედნიეროს. სუ სიყვარული, სიყვარული. დათმობა ცოლების. ქალს კიდე არ შეშვენის ჩვენ ქართულში, ხო ვიცით, ახლა ქართული მოდგმით ასე ვართ, რომ ქალები უფრო სიმდაბლით არ უნდა შეეპასუხოს, ხო, უნდა დაუთმო. შეიძლება ის რაღაცაში არც არის მართალი, მაგრამ
შენ რო ეხლა ამტკიცებ რაღაცას, ის დაძაბავს სიტუაციას, ამიტომ მორჩილება გაკურთხა ღმერთმა და დაუთმე, გაატარე, ანუ არ იყო ყლოჩინე, მოკლედ, რა არ მიეტეჩრე. ამიტომ თუ თითოეული თავის მოვალეობას შეასრულებს, მაშინ ოჯახი მტკიცე იქნება. როცა ცოლი ქმრისგან სიყვარულს ხედავს, მეგობრულია, ხოლო ცოლის მორჩილების გამო ქმარი მშვიდია. ახე, ყველაფერი თავის ადგილზე დგება. ის რომ მორჩილია შენი შენ სიმშვიდეს გვრის და სასიყვარულო განწყობაზე დგები, შენ რო სიყვარულს უხსნი და ცდილობ როგორ გააბედნიერო, ის ამას სიყვარულით იღებს და მორჩილი ხდება შენი. სურვილი აქვს რო გემორჩილებოდეს რა, ბედნიერად გემორჩილებოდეს. დააკვირდი, როგორ არის ბუნებაში მოწყობილი. ქმარს უყვარს, ხოლო ცოლი ემორჩილებოდეს. როცა ხემძღვანელს ხელქვეითი უყვარს, მაშინ ყველაფერი კარგათაა. აი ნახე ახლა, ყავს ხო ერთი 10 მუშა მონა რა, ვამუშავებ. როცა მიყვარს, როგორ ვეპყრობი, პატივისცემით, კრძალვით, სიყვარულით, ის კიდე მემსახურება პატიოსნად. სიყვარული სიყვარული ხელქვეითისადმი იმდენად არ მოითხოვება, რამდენადაც ხემძღვანელისაგან ხელქვეითისადმი, რადგან ამ უკანასკნელს მორჩილება ევალებ. ეხლა უყურე, ის ხო თქვი 10 მონა მყავს, იმათ ევალებათ, რომ მერას დავავალე შეასრულეს, მორჩილები იყვნენ. იმათ არ ევალებათ, მე უყვარდე მაინც და მაინც, მაგრამ მე თუ მეყვარება ყველაფერი თავის ადგილ, ისინი ბედნიერად დამემორჩილებიან მე. ამიტომ როცა ცოლი გემორჩილება, თავს ნუ განიდიდებ. შენც ცოლო, როცა ქმარს უყვარხარ, ნუ განყოყოჩდები. ესე იგი, მიიღო როგორც უფლის წყალობათო. ნურც ქმრის სიყვარული აგზრავს განდიდებას ცოლში, ნურც ცოლის მორჩილება ქედმაღალ ყოფს ქმარს. ღმერთმა იმისთვის დაუმორჩილა ის, რათა მეტად შეიყვაროს, ხოლო შენი სიყვარული, ცოლო, ღმერთმა ქმარს დააგონა, რათა უკეთ დაემორჩილო. ნახე რა მაგარია. ანუ თუ უყვარ, თუ გიყვარ, უყვარხარო ქალსეუნება, ეს კი არ გაყოყოჩდე, აი მე უყვარვა და ახლა ეს მომიტანე, ახლა ის, ეს ღმერთის მადლად მიიღეო და იმიტომ მოგცა ღმერთმა ეს სიყვარული, რომ მორჩილებდე მას. აქ მარსაც ეუნება, შენი ცოლიო, ვინაიდან გემორჩილება, ასე კი არ და მოდი ახლა ეხლა რას ქვია, არა, მიიღეს ღვთისწყალობად. ღვთისწყალობად ეს მორჩილება, რათა უფრო მეტად გიყვარდეს. აი უფალი გაძლევს ამასო და იმიტომ გაძლევს, რომ შენისა რაც გევალება ქმარ სიყვარული, ცოლს მორჩილება, აი ეს რო შეასრულო პირნათლათო, მიიღე წყალობად და იყავი მორჩილი ღვთისაო. ხო, ნუ შეგეშინდება დამორჩილების, რადგან სრულიადაც არ არის ძნელი მორჩილებდე იმას, ვისაც უყვარხარ. აი დასკვნა, არაფერი ძნელი კი არა, ტკბილიც არის, ხო? აი ეხლა პატრიარქი რო გვიყვარს, ეხლა ჩვენ ხო ვემორჩილებით, გვიყვარს ეხლა პატრიარქს, კიდე როგორ უყვარვართ ჩვენ, ამის სიყვარული მოგვეცა ღვთისგან და ჩვენიდან უნდა მორჩილება მიიღოს. პატრიარქიც ასე ფიქრობს ჩვენზე, ეს ღმერთმა დაუშვა ეს ჩემი მორჩილები, რომ იყვნენ, რომ მე უკეთესად, უფრო მეტად მიყვარდეს. აი როგორი ჰარმონიაა რა. მართლაც აი ჩვენ განსაკუთრებული პატრიარქი ყავს და როგორი სიყვარულით გვანიჭებს და როგორ თელეს უყვარს ეს, რა ვიცი. ხო, ეს იოანე ოქროპირის სიტყვები იყო. ეხლა მოციქულთა დადგენილებანში რა წერია და ვამთავრებთ მალევე. ადამიანებს კი არ უნდა მოსწონდეთ მათ და შენ და ცოდვად, არამედ ღმერთს მიხვე, რათა მართალი ცხოვრებით მარადიული განსვენება პოვო. ესე კი არ უნდა უყურო, რომ
ადამიანები რას იფიქრებენ შენსეო? ადამიანები როგორ გამოიყურებიას, გეტყვიან, როგორ გარედან როგორ ჩანს, არაო. თავი ღმერთიაო. არამედ ღმერთს უნდა მიყვერათ, ამართალი ცხოვრებით მარადიულობა მოიპოვო. ღვთისგან ბოძებული სილამაზის შეფერადებას ნუეცდები, არამედ დააცხრე ადამიანთა წინაშე. ჩეულტან საცმელს ნუ გამოიყენებ საცდურად, რომ ვინმე არაცდუნო. არ მიიზიდო ის ქალები, რომლებიც ამგვარად მახეში ებმებიან, ან თავად აბამენ სხვებს. იმიტომ რომ რატო წერია იცი ესა? კაი, შენ შეაცდინე შენი სიტყვაზე ჩაცმულობით ან რაღაცა მოქცევით ან რაღაცე, მაგრამ ის რომ შეცდა, შენც ხო შეგაცდენს მერე და ისევ შენ დაიღუპებიო. ანუ როგორიც ახარ, ისეთი იყავი ზედმეტად, ნუ დაანახებ ისეთად, როგორიც არ ახარ, რომ იმან ისეთი დაგინახოს, როგორიც ხარ, თუ ასეთი შეუყვარდი, ასეთი იქნები მე. იმიტომ ცოლ-ქმარი ხო ვეღარ დაემალება ერთმანეთს, მანამდე შეგიძლია კი შენი ნაგლი რაღაცა დამალო და ცოტა ისე მოიქცე, მაგრამ მე ცხოვრება დაიწყება უკვე რაც ახარ ის ახარ. მე რომ ის ცოდო არ არის, რომ თუ არ არის, თუ ისეთი შეგიყვარა, როგორიც არ ახარ, მერე ის ხო სიყვარულს კარგავს და შენ არ ზარალდები, რომ კარგავს? აი ამაზეა ნათქვამ. ამის შედეგად კი წუხარება, მერე რა მოდის? სასტიკი სასჯელი და მარადიული სიკვდილი არ დაიმკვიდრო ღვთისაგანო, რომ სასჯელი არ მიიღო ასეთი არასწორეს გამო. იგივე აი გალებზე მაგას იძახის, რომ შეიძლება ზოგმა მოხიბლოს თავისი ჩაცმულობით, რაღაცა სხეულის სილამაზით, რაღაცა თანხით, რაღაცა სიმდიდრით. ხო, ეს მე შენ დაგაზარალებსო, მე წერია რა, შენ არაფერ კარგს არ მოგიტანს. ხო და აი ცოლის ზნეობის დაცვა არ ეწინა ამდეგება მის სურვილს, რომ რიგიანად ეცვას ან ნებას რთავდეს, ქონდეს ურთიერთობა სხვა ადამიანებთან. თუმცა ეს ყოველივე ქმარმა უნდა იცოდეს და მისი თანხმობაც საჭიროა, ეს თეოფანე დაყუდებული ამბობს. მოკლედ, ესე იგი, მორჩილებაში ეს შედის, რომ ქმრისგან უნდა ნებართვა გამოითხოვო ხოლმე, შენი აზრით, შენი თავნებობით არ უნდა იქცეოდე, ეს არის მორჩილება. და კაც კი უკვე ვიცით, რომ დაუდგინა, რომ სიყვარული, სიყვარული და სიყვარული. მთელი საიდუმლო ამაშია ჩადებული და დასკვნად ჩვენ ასეთი გავაკეთოთ, რომ ქმრის მოვალეობაში ყველაზე მეტად რაც უნდა დაცუ და დავიმახსოვროთ ჩვენ, ჩვენ უკვე დაგვეკისრა სიყვარული ჩვენი ცოლების მიმართ. ფაქიზმი მოპყრობა თუ გამოუსწორებელიაო, მაშინ ესე იგი შემწყნარებლობა, შემწყნარებელი არის, როცა არა უჭირს სიტყვის, მერე რა, სამაგიეროდ აგე როგორი ლამაზია, სამაგიეროდ აგე რა კარგი დედა, როგორი პატიოსანია, მისი ერთგულება მირჩევნია ბოლო-ბოლო ყველაფერს, ხო? ო, ამაზე კარგი რა არის. ხო და ბოლოს ერთი პატარა დამაკვირდი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ ექცევით თქვენს მშობლებს და თქვენს მეუღლის მშობლებს. ბიბლიაში ვკითხულობთ: პატიე ვიეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელიყო ქვეყანასაც ზედა. ეს არის პირველი და აუცილებელი პირობა ბედნიერების მოპოვებისაო. შვილებზე ზრუნვა ორივეს მოვალეობა, ორივე ვალდებულია მათ თავისი დრო დაუთმონ. ბავშვებმა პირველ რიგში მშობლების დიდი სიყვარული უნდა იგრძნონ, მაგრამ თუ ეს სიყვარული ეგოისტურია და მიზნად ისახავს მიკერძოებული დამოკიდებულების ჩამოყალიბებას, იგი ოჯახის დამახინჯებას შეუწყობს ხელს და მის არასწორ განვითარებას განაპირობებს. აი როცა ათამამებენ ხოლმე ბავშვებს, როცა ეგოისტურად რო ზდიან, რაღაცა თვითონ დარჩეს სარგებელი, მე ეჩვევა და არაფერ კარგს არ მოუტანს. მშობლებისგან ბავშვის სიყვარული არნიშნავს მათი ყველა სურვილის შესრულებას. პირიქით, ეს არასწორი ქმედება. თქვენ ყოველთვის სიყვარულით უნდა მიუთითოს შეცდომაზე და თან აუხსნათ შვილს, რატომ არის ესა თუ ის ქმედება მიუღებელი.
თქვენი სიყვარული მათ და მი უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ბავშვები ცხოვრებისათვის მოამზადოთ. ამიტომაც ნუ მოგერიდებათ მათი დასაქმება, შეასწავლეთ საქმე, რითაც თქვენც შეგეწევიან და მომავალში მისი ცოდნა თვითონაც გამოადგება. აქ ცირაზე არის ლაპარაკი. აი ზოგჯერ დედა თვითონ რეცხავს, თვითონ ამზადებს, თვითონ აგავს. ბავშვი კი გაიზარდა გოგო და არც და ოთახის დალაგება იცი, არც საჭმლის გამზადება, არც გაკერვა, არც არაფერი და შენ გონია რომ კარგს უკეთებო მასო. მაგრამ რო გათხოვდა მერე აღმოაჩენს რომ რა ცუდი დიასახლისი ყოფილა და მერე ეტყვის დედას უსაყვედურებს. დედა რა აკეთებდი, გესწავლებინა ჩემთვის რანაირი დედა ხარ. და შენ თვითონ კარგი გინდა რომ არ შეაწუხო, სინამდვილეში მას ცუდს უკეთებ. იგივე ეხლა პატარაობიდანვე ბიჭები თუ არ დასაქმე რაღაცა, ხო რაღაცა გააკეთებინე სიტყვა, ეხლა ვენახში შენ დადიხარ, შვილს უფრთხილდები. შენ ფარავ, შენ თოხნი, შენ ასრულებ ვენახის სამუშაოებს და ის კიდე გეცოდება და უფრთხილდები საქმეში. გაიზარდა და გამოვიდა ზარმაცი. ოდაგ ჭირდა ეტყვი მომეხმარე, ადი რა გაიარე გეთოს, იმიტომ რომ არაფერი არ იცის და ეზარება ყველაფერს. ამიტომ უნდა ბავშვობიდანვეო აი ეს არის. წაიყვანოს მამამ, დაასაქმოს, თვითონაც გამოიყენოს, მოეხმაროს, მარტო იმიტო არა, რომ მოეხმარება და გაუიოლებს სამუშაოს. უფრო იმიტომ რომ ასწავლოს შრომა. ასწავლოს ხელმარჯვე იყოს, იცოდეს სამუშაოები რაღაცა. ხო ეხლა წარმოიდგინეთ კაცი, სად ის კაცი, რომელსაც ემარჯვება სახში საქმის კეთება, ხო არ ეზარება და სუფუსფუსებს რაღა, და სადის კაცი რომელმაც არაფრის გაკეთება არ იცის და წარმოიდგინე ხასიათიც არ უარგა და თან ჩხუბობს და რაღაცა, ხო რა ხელა განსხვავებაა რა. ხო და ამიტომ აი ჩვენ წეს თავიდანვე ხდება ბავშვობიდანვე და უნდა აი ესე შევაჩვიოთ ბავშვები და სწორად აღზარდოთ. მოგვრეთ დასკვნა ასეთი გავაკეთოთ, რომ დღეს ჩვენ გვქონდა ქმრის მოვალეობები, ვალდებულებები და ჩვენ დასკვნა ასეთი გავაკეთოთ, რომ პირველ რიგში რაც ეკისრება ქმარს, ეკისრება სიყვარული თავისი ცოლისა. მე დავამატებდი კიდე, სიყვარულში შედის სიყვარულის ახსნა. მარტო რომ გიყვარს არ არის საკმარისი, უნდა უთხრა რომ გიყვარს, მოეფერო, ზრუნველობა გამოიჩინო, გაახარო მისი გული, რატო მარტივი მიზეზის გამო წმინდა დედასთან მაქვს წაკითხული, ერთ-ერთი წმინდა დედა აღნიშნავს, რომ ქალის ბედნიერება წვირმანებშიო. წვირმანი რა არის? როცა ფაქიზად ეტყვი როგორ მიყვარხარ თქო. რაღაცას პოეტურად მოექცევი, შეაქებ, რაღაცა მოეფერები, მოესათუთები და მადლიერებას გამოხატავ, რომ ის შენი ცოლი არის და აი ასე იმას გააბედნიერებ. და როცა ეს შეგიძლია და როცა იცი რომ ეს აბედნიერებს, რატო უნდა მოაკლო? რასეთი ძნელია? ამიტომ აი თავიდანვე უნდა ჩვენ დავიმახსოვროთ, რომ ჩვენ გვეთხოვება სიყვარული, სიყვარული და სიყვარული და სიყვარულის ახსნა, ყვავილები, სიარული, ლექსების მიძღვნა და ის რაც აბედნიერებს ჩვენ ცოლებს და არ უნდა დავიშურათ ამისთვის დრო. არც დრო, არც თანხა და არც გულის ენერგია და ძალა.